ის არის რა სტრუქტურა რა 7 საათ ნახევარი ყველა ჟურნალისტს, აბსოლუტურად ყველა ჟურნალისტს, უფრო სწორედ ყველა ჟურნალისტსა და ყველა ვეღარ ვლაპარაკობ, იმდენი ხანი უჭმელიც ვარ. ყველა ადვოკატს უსმინეს, ყველაფერი გატარდა რაც კი შეიძლებოდა და მაინც არ დააკმაყოფილა დასმული ფუტლარი, ნუ აი იგივე ვერ წარმოგიდგენიათ. როგორც ხედავთ ახლა მანდატურები გამოვიდნენ სასამართლოში და ფიზიკურად აწვევიან მოქალაქეებს, რომლებმაც გამოხატეს უკმაყოფილება. აქ არიან რეჟიმის ტყვეების ოჯახის წევრები, მსახიობები დგანან სასამართლოს ნომერთა დარბაზთან და ახლა ჩოჩქოლია ფიზიკურ დაპირისპირებაში შევიდნენ სასამართლოს მანდატურები მოქალაქეები. ფიზიკურად უსწორდებიან, ცდილობენ, რომ ძალით შეიძლება ადამიანურად მოვექცეთ ერთმანეთს, ხალხო. ადამიანურად მოვექცეთ. გარკვევთ. და ესე რატო გვაწვევით? ანუ თქვენ გვეუბნებით რომ წინ წავიდეთ გვიჯიკავებთ და ვაწვევიან, მიბრძანდი ხო, მიბრძანდი. დაუბრუნე მოქალაქეს! იცი დაუბრუნე მოქალაქეს! როგორც ხედავთ, დაძაბულია ვითარება, ჩვენ ვართ თბილისის საქალაქო სასამართლოს შენობაში. შენი თქვი? რა მოხდა? გურდო, ყაჩაღო! უკაცრავად რა მოხდა რომ გითხრათ? სასტვენი წაართვა ჩემს მეგობარს. მოკლედ აი გადაწყვეტილებაზე და ამ დაპირისპირებაზე. რა უნდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ეს არის რუსული სასამართლო, არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაში. არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაში სამართლის მსგავსი. ეს ხალხი არის რუსები, არიან რუსეთის მონები, არც საერთოდ არ გვაქვს ქვეყანაში არანაირი სისტემა არ მუშაობს. ეს არის, არ ვიცი, რაღაც ინერციით მიდის ქვეყანა. მადლობა.